წინააღმდეგობის პლატფორმამ დააგზავნა წერილი ყველა ჩვენ უცხოეთში მყოფ კონტაქტებთან სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა ან აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ან საპარლამენტო ხელისუფლებაში, სადაც ჩვენ წარვადგინეთ კოორდინაცია, ეს პლატფორმა და ასევე წარვადგინეთ რა არის ის მთავარი მოთხოვნები, რომელსაც აჟღერებს წინააღმდეგობის პლატფორმა და რომელიც არის ქართული საზოგადოების დღეს მთავარი მოთხოვნები, არ აღიარება არალეგიტიმური ხელისუფლების, გაგრძელება მხარდაჭერის საზოგადოებისთვის, მოთხოვნა არჩევნების, ახალი არჩევნების, რითაც მხოლოდ და ეს არის ერთადერთი საშუალება, რითაც ეს ქვეყანა გამოვა ამ ღრმა კრიზისიდან და ცხადი არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მოთხოვნა ასევე პატიმრების განთავისუფლება.